სალამი მეგობრებო, როგორ ხართ? მოკლედ, დღეს მივდივარ სათევზაოდ. ცოტა იმიჯი შევიცვალე თმები რაღაცა. ალბათ ვერ მიცანით. და გადავიღებ ვიდეოს, წამომყევით. სადაც ერთ საათში ვაპირებთ, იმიტომ რომ ეხა ძალიან ცხელა მდინარეზე დაგაჭერს მაგრად ხო და. კარგად ამ დროს არის ხოლმე თევზები. ან კესიც მაქვს და წავედით. მდინარეზე რო წავალთ შეგახედებთ რაღაცებს. აი ამ ბუნებით დატკბით უბრალოდ. ხო, წავედი. ნეტი მომჩნდა, იმიტომ რომ წყალი ცოტა ცივა და აი ესეთი ეს ის მოსწმენი მაქვს. წავედი ახლა მეგობრებო, მოყარხართ. Adidas. ეს წამია ჩამოვედით მდინარეზე და ზღვა არის, ესე უფრო სწორედ მდინარე ძალიან ისა, ანუ წაყანარი მდინარე არ არის რა. ხო და მოხდება რა ხდება. უბრალოდ აი გიждები აქაურობაზე, რასაც ქვია. აქ ვარ გაზრდილი, სულ ყოველ ზაფხულს აქ შემოვდივარ ხოლმე, ნახეთ. უბრალოდ აი საოცარი ადგილი, საოცარი საოცარია სოფელი აქ რა. აი სიტყვები არ მყოფნის, საოცრება არის, აი უბრალოდ ეს არის საოცრება. წავალ ახლა, ცოტას ვითევზავებ. ბადე ჩავკიდე. ოღონდ წავედი ახლა მეგობრებო და მოვალ მე თევზები თუ დავუჭირე დაგანახოთ. ნადავლიც გვაქვს, უბრალოდ ძალიან ცუდი შემთხვევა მოგვივიდა. გველიც ამოყვა თევზს და ნიაღამ გვიკმინა, ოღონდ მოვკალით მერე. ორი ცალი ღერი დავიჭირეთ, თუ სამი. ხო, წავედი. თევზაობ კიდე აქ ანკესი მაქვს ჩადგმული და რო რამე მოვიდეს უნდა მოვტკიო. გათემა იყო ისიც, ბადე ხო ჩავკიდეთ რა და ანუ მერე თევზი ამოყვა და ის არა, გველიც ანუ ამოყვა რა და შეჭმა უნდა და იმ დროს მიუსწარეთ კაკრას. აა და ქვა ანუ გველს ქვა დავარტყით და მოკვდა. კი ამ თევზს უკბინა ოღონდ გველმა. შავი გველი იყო, რა საიზღრობა იყო. მე კი აი ამ ხედით ესე დატკბით. მაგარი ხედი. ჯაკეტი წამოვიღე რა დამცხა მაგრად. ხო და ისიც თქვა მინდოდა. საშიში არ არის იმ ქვა ეს რო ეგრეო და მოკვდა, მაგრამ როცა ბადეს ჩაკიდებთ ხოლმე მაინც უფრთხილდით ხოლმე, იმიტომ რომ შეიძლება გველიც ამოყვეს რა. ხო და ეხა სახლში მივდივარ მე, იმიტომ რომ უკვე მოსაღამოდა და 1.5 საათი ვიყავით ასე. კაი, წავედი მეგობრებო მე. გოსმით. გეხვევით, ჯერ ვლოგი არ დამთავრებულა. თქვენ არ წახვიდეთ. ორივე ტელეფონი ჩემი. ერთ ბაბუს აქვს შენ. ხო და წავედი მეგობრებო, აბა ჰედა, აბა ხო. გაჩვენებთ კიდევ კადრებს აქ. მეგობრებო, ბევრმა შეიძლება დაწეროთ ეხლა რომ გველიო თუ იყო რანაირადო არ გიკვინაო და რაღაცა, მაგრამ ბადეზე მოყვა რა. და ბადეც დახვეული იყო გველი რო ამოყვა. და ძალიან საშინელად იყო. გაუაჩემა დაარტყა იგრევე ქვა და მოკლა, თორე მაგარი საშინელება იყო რა. ხო და ყემალი უნდა მოვკირქო აქ მაგარია. ნაკლები. მაგარია რა. წავედი. არაფერს, მაინც ჯობია სამი ღერი თევზი. ნადავლით მოვდივართ, რაც მთავარია. მიყვარხართ მეგობრებო. გამოიწერი არხი რა. გამოიწერი არხი. უბრალოდ ერთი კლიკი უნდა გამოიწერე არხი. წავედით. ნელა ავდივართ ხა, იმიტომ რომ უკვე აღარ აქვს რა აზრი, ბადე დაგვეხა და. ანკა ის თუ ვერაფერს ვერ დაიჭერს საერთოდ. მაგარი დღე იყო, ჯიჯი. ნახვამდური. შორის აი აქ ჩამოსვლა მიყვარს მაგრად რა. მეორე სამი მდინარე გვაქვს მგონი თუ ორი. არა მე ძირითადად კარკლებზე მოვდივარ ხოლმე რა, იმიტომ რომ უფრო ანუ სხვანაირი ხიბლი აქვს რა, ხო ხვდებით, სულ აქ ბანაობ ხოლმე მე და რაღაცის საქონელი. ხლისკენ გავდივართ ეხლა მეგობრებო, იმიტომ რომ უკვე ადრე აღარ აქვს რა. გავგვიწყდა ბადე და ანკედით აღარაფერი აღარ მოდის ხო და. ეს საქონელი მიყვარს მაგარი გაშტერებული და რა უნდა არ ვიცი. ბარჩო! აი, მომაშტერდა ე. მოვატეხავ ყველა არქას. მეგობრებო, კარგად და სახლიდან გავაგრძელებ. მიყვარხართ, იმიტომ რომ ვერ ვიღებ აქ საქონელების შემოტევა მაქვს. ყველა საქონელი ჩემკენ იხედება და რატო აზი არა ვარ? რა იყო ძმა, მოგეწონე? რა გიკვავკაპოტებ, გადი ბიჭო იქით. აუ ეხა იმას მეგობრებო უნდა გადავატეხო რამე თავზე. მეგობრებო, გამომიცვალე, იმიტომ რომ აღარ მანებიებენ თავს უნდა გაკვეთა და განივით ეხა. ხო და ეს რა ქვია, რო გავლუპო უცებ. აი და გამოვიცვალე იმ საფასური, ანუ მინდა რომ გავაცრენო, ხო და გაჩერდი. შემოგასხაო მეუბნება და დამანებოს რა მოდი თავი ერთი. არ შემასხა, არ შემას. მეგობრებო, განა მე კიდე უნდა შეგასხაო და გაჩერდი. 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 ნუ გადავისხა, მომეცი, ჰა. დაკმაყოფილდი? არაფერი არ ისმის რა, აი მე არ მინდოდა. ალუპა. მეგობრებო, რა ქვია, როგორც მივედი მდინარიდან და ძალიან ეს რა ქვია. დაღლილი ვარ, იმიტომ რომ ცუდი იქ უნდა ვიყიდო ისე რა. და მაფრთობელი უნდა დავა. დღე ნამდვილად არ იყო და კოცნით გეხვევით. მიყვარხართ თქვენი ჩაჩული. თქვენი თათული, ანუ თქვენ. კარგ დღეს გისურვებთ.